რუსეთის სასტიკი იერიშები კიევზე მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა და დილითაც არ შეწყვეტილა. არიან დაშავებულები და დაღუპულები. უკრაინის შეიარაღებული ძალების მონაცემებით 459 საჰაერო სამიზნიდან უკრაინელმა სამხედროებმა 419 ჰაერში გაანადგურეს. თუმცა რაკეტებისა და დრონების ნაწილმა მაინც გაარღვია საჰაერო თავდაცვის ზღუდე. ფრონტის ხაზზეც აქტიური საბრძოლო მოქმედებებია. უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარსარდალი ოლექსანდრ სირსკი წერს, რომ ქალაქ პოკროვსკში ისევ დაძაბული ვითარებაა. მისი თქმით, უკრაინა საპასუხო იერიშებითაც უტევს რუსეთს. პოკროვსკის მიმართულება კვლავ მტრის მთავარი სამიზნეა, ამიტომ განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ამ მიმართულებით დანაყოფებისა და ლოგისტიკური მარშრუტების გაძლიერებას, ასევე ჩვენი ჯარისკაცების ყველა საჭირო ნივთით უზრუნველყოფას. პოკროვსკსა და მის შემოგარენში უკრაინის დამცველები ეფექტურად მოქმედებენ. ჩვენ ვაძლიერებთ იერიშებს უკრაინული იერარქით რუსეთის ფედერაციასა და უკრაინის დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე მდებარე ობიექტებზე. ნოემბრის დასაწყისიდან სტრატეგიულ დონეზე წარმატებით გაანადგურდა რუსეთის 33 სამიზნე, ხოლო ოპერატიულ დონეზე 41. კომპლექსური დარტყმებისთვის ასევე გამოიყენება შორმანძილზე მოქმედი დარტყმის შიდა სისტემები, როგორებიცაა ფლამინგო და ბარსი. ეს სწორედ შორმანძილზე მოქმედი უკრაინული ფრთოსანი რაკეტის ფლამინგოს გაშვების ამსახველი კადრებია, რომლებიც უკრაინის არმიამ გაავრცელა. როგორც ძალოვან უწყებაში აცხადებენ, უკრაინის თავდაცვის ძალებმა რუსეთის ფედერაციისა და უკრაინის დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე ათობით რუსული სამხედრო სამიზნე გაანადგურეს. Загалом протягом минулої доби зафіксовано 170. გასული 24 საათის განმავლობაში 172 რუსული იერიში მოვიგერიეთ. კურსკის მიმართულებით 4, კუპიანსკის 11, ლიმანის ფლანგზე 13, სლოვიანსკის 9, კოსტიანტინივსკის მიმართულებაზე 16, პოკროვსკის ფლანგზე 51, ხოლო ორიჰივის მიმართულებაზე 12. რუსეთის საოკუპაციო არმიამ ჩვენ წინააღმდეგ 42 ავიაიერიში განახორციელა და ჯამში 93 მართვადი ავიაბომბით დაბომბა პოზიციები და დასახლებული პუნქტები. ასევე გამოიყენა 6059 კამიკაძე დრონი. 59 დრონів камікадзе. ომის შემსწავლელი ინსტიტუტის ანგარიშის მიხედვით, რუსული არმია ცდილობს დასახლება პოკროვსკის სრულ კონტროლს. თუმცა ამ მიზანს ჯერ ვერ მიაღწია კრემლის არმია. უკრაინელები აგრძელებენ კონტრიერიშებს. რუსეთის საოკუპაციო არმია კი ცდილობს ქალაქი პოკროვსკი და მის აღმოსავლეთით მდებარე ქალაქი მირნოჰრადი ალყაში მოაქციოს. ვითარებას ართულებს კლიმატური პირობებიც. ფრონტის ამ მიმართულებაზე ახლა ნისლია, რომელიც აფერხებს სამხედრო მოქმედებებს. ამავდროულად კვლავ გააქტიურდა ფრონტის სამხრეთი ნაწილი. ომის შემსწავლელი ინსტიტუტის ინფორმაციით, ზაპორიჟიის ოლქში დასახლება ორიჰივის მიმართულებაზე 4 აქტიური ზონაა. რეგიონში ჩავიდა უკრაინის პრეზიდენტიც. В Запорізькій області я був у наших бойових бригадах. Запоріжжის ოლქში მოვინახულე ჩვენი საბრძოლო ბრიგადები, მათ შორის 65 ცალკეული მექანიზებული ბრიგადა, რომელიც მე-17 კორპუსის ნაწილია და ორიჰივის რაიონში იცავს ჩვენს ქვეყანას. ასევე ვეწვიე 122 ცალკეული სამთო იერიშე ბრიგადის ჯარისკაცებს, რომლებიც სტეპნოჰორსკის რაიონის დაცვას უზრუნველყოფენ. დღეს მეთაურებთან დეტალურად განვიხილეთ, თუ რა არის საჭირო ჩვენი პოზიციების გასაძლიერებლად და როგორ განვათავსოთ უფრო მეტი ძალა ამ მნიშვნელოვან რაიონში. Цей напрямок важливий напрямок. უამინდობის გამო საბრძოლო მოქმედებების ტემპი მნიშვნელოვნად იკლებს ფრონტის ხაზზე. ომში ჩაბმული მხარეები ცდილობენ პოზიციები იქამდე გაამყარონ, სანამ კლიმატური პირობები უფრო მეტად გაუარესდება.